მოგესალმებით, გაიყიდა ორი ელექტროავტომობილი 2024 წლის მოდელი BYD Seagull. ბატონო დავით, გილოცავთ შენადენს, მოხარულები ვართ თქვენთან თანამშრომლობით, გისურვებთ წარმატებებს თქვენს ახალ წამოწყებულ საქმიანობაში. მოგვიყევით თქვენ შესახებ. გამარჯობა მარიამ, დიდი მადლობა პირველ რიგში მათე მოტორს ესეთი მხარდაჭერისთვის და თანამშრომლობისთვის. მე გახალავთ დავით ჯეჯეია, ვარ მილანის ყავის ბრენდის წარმომადგენელი საქართველოში. ჩვენი კომპანია ყოველთვის ზრუნავს ეკოლოგიაზე და გადავწყვიტეთ, რომ შეგვეძინა ორი ელექტრომობილი. კიდევ ერთხელ უღრმესი მადლობა მათე მოტორს და მის მეგობრულ გუნდს. ძალიან ბედნიერები ვართ თქვენთან თანამშრომლობით გადმოგცემთ ორწლიან გარანტიას, ყოველთვის თქვენ სამსახურში გვიგურეთ. მათე მოტორსი ზრუნავს ბიზნესზე, მხარს გიჭერთ ყველაფერში და თქვენს გვერდით ვართ. ეხლა კი დავათვალიეროთ ავტომობილი და განვიხილოთ მისი კომპლექტაცია. BYD Seagull არის ქალაქისთვის განკუთვნილი ოთხკარიანი ელექტრომობილი, რომელიც ერთი დამუხტით გაგატარებთ 405 კილომეტრს. გამოირჩევა გარე პრაქტიკული ზომითა და შიდა კომფორტული ტევადობით. თქვენც გახდეთ შემდეგი მომხმარებელი, მობრძანდით ჩვენთან მათე მოტორსის შოურუმში, აღმაშენებლის ხეივანი 174 ნომერი. იყავი შემდეგი მყიდველი შენ, მობრძანდით ჩვენთან. ნახვამდის.